მოგესალმებით ფასტელი მოგესალმებით. დავიწყოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ღია წერილით, რომელთაც მან მიმართა ვაშინგტონის ისტებლიშმენტს, ან პირველ რიგში პრეზიდენტ ტრამპს, ვიცე-პრეზიდენტს. მე ვიტყვი ჩემს მოსაზრებას, მე დავწერე კიდეც, ეს არის კარგი წერილი, ზუსტი, დროული, ეს არის იმ კომბინაციის დასაწყისი, რომელიც ჩვენ მოგვიტანს სარგებელს. მე ამ წერილს დავარქმევდი პირველ ნაბიჯს, აი ამ გზაზე, რასაც ქვია გარკვეული, მოდი ესე ვულგარულ ტერმინს ვიხმარ ჟარგონულს, გაიასნება. ჩვენ აუცილებლად გვჭირდება პირდაპირ საკითხის ისე დაყენება, რასაც დიპლომატიური ურთიერთობით დიდი ხანია ვაყენებთ ალბათ, რომ სად არის ამერიკა. რა უნდა ჩვენგან ამერიკას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ ჩამოთვალეთ ის სიკეთე, რაც ამერიკას პირდაპირ ვეთქვით, ამერიკას გაუკეთეთ, არავის არ ვაყვედეთ, მაგრამ თუნდაც ჩვენი კონტრიბუცია ავღანეთში, ჩვენი მუდმივი წარუშლელი უდიდესი თანამშრომლობა კონტრტერორისტულ საქმიანობაში, რომელსაც დიდი ჭრილი მიაყენა ამერიკის საელჩომ, აი ამ ბოლო დროს შევნიშნოთ. და ჩვენ დავსვით ეს კითხვა და არავის არ მოეჩვენოს, რომ პატარა ქვეყანას არ აქვს ამ კითხვის დასმის უფლება, რომ სად არის ამერიკა, რა უნდა ჩვენგან ამერიკას და რას მოიმოქმედებს ამერიკა. ეხლა გავიგე, რომ დღეს რომ ტრამპი სანქციებს უხსნის სირიის რეჟიმს და შეიძლება შეხვდეს კიდევ სირიის რეჟიმის ნატერორისტალ ლიდერს. ასეთი რომელიც შემჩნეულია გენოციდის არა, რომელიც დასავლეთის მიერ იყო გამოცხადებული ტერორისტად გენოციდის მომწყობად. და ასევე ის ორგანიზაცია იყო შესაბამისად სრულობაში მოსვლისთანავე დაიწყო პოლიტიკური ოპონენტები ქუჩაში აქედან გამომდინარე ქუჩაში ხოცვა რუზების და საავადმყოფოებში ხოცვა. და ეს ჩვენ შემზარავი კადრები ვნახეთ. ეხლა იძახიან რომ იძახის რომ ჩემბრალი არ არის, კონტროლიდან გამოვიდა, მაგრამ მე მინდა ის დავასრულო ჩემი ეს ტირა და შემდეგნაირად მეგობრებო. კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაფერს თქმა რა თქმა უნდა არ შეიძლება, მე მხოლოდ ჩემ მოსაზრებას ვიძახი. სამყარო აღარ არის ერთპოლარული. აქ აუცილებლად რუსებს კი არ გულისხმობ, თუ ამერიკა არ მოგწონს რუსებთან უნდა ვიყოთ. არა, რა სისულელეა. ბევრი ძალა, მაგალითად არის ჩინური ძალა, რომელსაც ებრძვის ამერიკა. ოღონდ როგორ ებრძვის? იცი, ახლა ტარიფები მოუხსნა, ხო იცი? 130% რო გქონდა, 30%-ზე ჩამოიყარა. არის სტრატეგიული ურთიერთობა გვაქვს. ჩინეთზე უარესიო არისო ევროკავშირი 130%-იანი ტარიფი ჩამოუყარა 30-ზე. მეგობრებო, არის ბევრი სხვა მიმართულება, სადაც ჩვენ შეგვიძლია განმავითაროთ როგორც უსაფრთხოების ურთიერთობა, ვაჭრობ. შესაბამისად დავასრულებ, შესაბამისად მეგობრებო, ეს ნაბიჯი, როდესაც ჩვენ მყარად უდიდესი სახელმწიფოს წინაშე ვიცავთ ჩვენ სუვერენიტეტს და დამოუკიდებლობას, არის მოსაწონი და ბევრი სიკეთის მომტანი. მე ამ საკითხს იქიდან დავიწყებ, პრემიერის წერილს გამოვეხმაურებ შემდეგნაირად, რომ ცოტა შორიდან რომ მიუდგეთ, მე მიყვარს ხოლმე ამის ხსენება პოსტსაბჭოთა ტრანზიციის პერიოდში საქართველოს სხვა შორის რაც არ უცნაური იყოს პოსტსაბჭოთა ქვეყნებისგან განსხვავებით, მე მახსოვს რაღაცა ვიცი სხვა წყაროები, სხვა ავტორებისგან, რომ მაგალითად ბალტიისპირეთში არსებობდა ეგეთი მიმართება, რომ ამხელა ეკონომიკა, ამხელა ძალა იშლება და ჩვენ რა გავაკეთოთ და ქართველები ვამბობდით, რომ ჩვენ გავფრინდებით რა, იმიტომ რომ ასეთი მაგრები ვართ, ეს რო გვახრჩობს, საბჭოთა კავშირი და ეს რო მოგვეხსნება, ხო, ვაფშე. მაგრამ აღმოჩნდა, რომ მე გადავკეტეთ რკინიგზა ისინი, ნუ ნახეთ რა, რომ გადავკეტეთ. ხო, ნუ ნახეთ, რომ სხვანაირად არის რა, სამყარო მოწყობილი და თურმე შრომის დანაწილების ეფექტი საბჭოთა კავშირში ის გვაცოცხლებდა, თორე სხვანაირად საბაზრო კაპიტალიზმი, ბაზრის ფუნდამენტალიზმი საერთოდ, მაგრამ თავარი მაინც ის არის, რომ ჩვენ თვითკოლონიზაცია მოვახდინეთ, ანუ საკუთარი თავის თვითკოლონიზაცია მოვახდინეთ, ოღონდ ეს არ გქონდა ჩვენ რუსებთან მიმართებაში საბჭოთა კავშირის დროს, იმიტომ რომ ქართველი ესე იგი იყო წარმოდგენილი და ქართველ სხვა შორის ეს ახასიათებდა. თქვენ თუ იცით დიდგვაროვანი, ანუ არისტოკრატია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და ქალაქ სახელმწიფოებში დაახლოებით მოსახლეობის რამდენ პროცენტს წარმოადგენდა? ეს იყო 2-დან 5%. საქართველოში იყო 10-12%. იმიტომ რომ როგორც აქ არის, რომ ყველას უნდა დირექტორობა და პრეზიდენტობა, ხო? კნიაზობა. აქენა გამომდინარე, ეს ესე იყო საბჭოთა პერიოდში ჩვენ ავითვისეთ ყველაზე პრესტიჟული დარგები, გინდა სპორტის მიმართულება, გინდა მეცნიერება, მედიცინა
და რას ვთქვი, კრიმინალიც გარკვეულწილად ასპარეზია, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი არაფორმალური ეკონომიკა არის. ნახე უცბად 90-იანებში ვხდებით ისეთი თვითკოლონიზაციის მომსწრე, რომ ვამბობთ, რომ თუ მივაწერთ ვიღაცას ჯონ ჯონს სახელს, ის არის აპრიორი მართალი. ეს ვანო მერაბიშვილის პირით არის, მაგრამ ჩვენ ნახე სად წავედით ყველაფერი რაც იყო, თქვათ კარგი პროექტი საბჭოთა კავშირში, მაინც მივაწერეთ, რომ ეს საბჭოთაა და ბოროტებაა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირმა შემოიტანა სიტყვაზე ქალთა უფლებები, მშრომელთა უფლებები, მთელი ევროპული სისტემა რაც არის. კი ბატონო, მთელი ევროპული სისტემა რაც არის სოციალური საკითხები. ხო, ეს არის საბჭოთა, მაგრამ ჩვენ მივიღეთ აბსოლუტურ სიკეთეთ დასავლეთი, რომ დასავლეთში რაც ხდება და დასავლეთ სხვა არაფერია თუ არა მისი კრიტიკა. დასავლეთის მიხვდი და ჩვენ ეს მივიღეთ ისე რომ მიშა და მიშა იყო ამის თქვათ განსხეულება საოცრება მოახდინა მართლა შემოვარდა და თქვა რომ ჩვენ უნდა ჩამოვიყვანოთ მასწავლებლები, ჩვენ უნდა მოვიყვანოთ მოსამართლეები, ჩვენ უნდა ყველაფერი კაია, რაც ჰოლანდიურია, რაც ბრიტანულია, რაც ამერიკულია, ვაფშე ყველაფერი კაია, ოღონდ არა ქართული. იმიტომ ქართველი არის ქუდიანი ტიპი, ულვაშებიანი და ვინით თვალი რა და ხო მიშა უდიდესი ბოროტება რო არა ვარ ეგეთიო და არ ვყარო ციხის კადრების გარდა მიშას და ჩვენ აი ამ დაწყევლილი წრიდან და ამ დაწყევლილი პერიოდიდან გამოვდივართ. ჩვენ ეს დავიწყეთ ომის პერიოდში. რუსეთ-უკრაინის ომის კონფლიქტის როცა გვიბრძანეს რომ თქვენ უნდა ჩაერთოთ ომში, თქვენ უნდა გააკეთოთ ეს, გაგზავნოთ სამხედრო ტექნიკა უკრაინაში. ხო გვითხრეს და მოგვიწოდეს, არ გავგზავნეთ. თქვენ უნდა გაისეირნოთ აფხაზეთში, არ გავისეთ. თქვენ უნდა დაასანქციროთ რუსეთი, არ დავასანქციროთ. ანუ პირველად გადავდგით ის ნაბიჯები, რასაც თქვენ სუვერენიტეტი რომ ესე ვეღარ გეტყოდნენ. მიხვდი? ხო, წერილს რაც შეეხება. ალბათ მსგავსი მტკიცე სუვერენული და ისეთი ლიდერშიპის მაჩვენებელი საჯარო მიმართვა დამოუკიდებლობის ისტორიაში შეიძლება ვთქვა რომ არ მახსოვს მე ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს იყო ისეთ წერილი, რომელიც ისე სასიამოვნო ღიმილს მოგურის იქნებიან, რომ შენი ქვეყნის პრემიერი მსგავსი მსგავსი თანასწორობის განცდით და ღირსები მიმართავს ერთი მხრივ უმსხვილეს ძერჟავას ყველაზე დიდ მეორე მხრივ ზუსტად იმ ქვეყანას რომელიც მთელი ამ 30+ წლის მანძილზე ჩვენთან გაფეთიშდა როგორც ერთადერთი და უნიკალური სივრცე რომელსაც უნდა მიიღწოდე და სხვა ყველაფერი არის ბანკიერი ყველაფერი რაც კიდე წამოსული არის სიკეთე შენ ახსენე ის მონაკვეთი რომ რა დამადლება არისო მაგალითად ეგ იყო ძალიან სწორი ხაზგასმა იმისა ჩვენ რამ სხვერპლი გავიღეთ გლობალური საფრთხების საქმეში რამ სხვერპლი გაიღო იმ მეგობრობისთვის და იმ მეგობრული დიპლომატიური ურთიერთობისთვის რომელსაც წინა ადმინისტრაცია გვამადლიდა და ეხლა მეგობარი აქტის ხელმომწერები და მხარდამჭერები იმეორებენ ისევ რომ თითქოს ჩვენ რაღაცა გვიპოვეს ჯუნგლები, მოვიდნენ აქ განავითარეს ჩვენი ქვეყანა, მოიტანეს ძალიან დიდი ინვესტიციები, რაღაცა საზოგადოებას დაეხმარენ განვითარებაში, როგორც მენტალურად, ისე ფინანსურად, სახელმწიფო შეგვიქმნეს და ეხლა როგორ შეიძლება რომ მათ არ ქონდეთ აქ მნიშვნელოვანწილად ჩარევის უფლება. იმისთვის რაც და ეგეც არ არის არაფერი განსაკუთრებულად დიდი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა თანხაც დაიხარჯა ამერიკის მხრიდან საქართველოში იმის თითქმის უმეტესი ნაწილი იყო ან NGO-ების დაფინანსება ან ამ ბოლო დროს უკვე რევოლუციაში ფულის ჩადება, მოდი პირდაპირ თქვა რა. კი ბატონო,
პირდაპირ რევოლუციაში ფულის ჩადება პიროტექნიკის და მოლოტოვის აწყობის ინსტრუქცია და ტრენინგები, ხო. ეგ იყო ფრანკლინის კლუბი, კაცო. ოღონდ იძახდნენ, ოღონდ გვატყუებდნენ, USAID გვატყუებდა, რომ ეს ფული არის რაღაც სახელოვნებო სფეროს მეტი კომუნიკაბელურობის და ამაზე კაცო ტრამპმა ხო ილაპარაკა, რეებში იყო გახარჯული ფული, ტრამპმა ხო ილაპარაკა და გამოავლინა USAID. ხო და ის რომ ამ წერილში ნახსენები იყო აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვნად სწორად დასმული აქცენტით, რომ ჩვენ ამ ქვეყნისთვის და ამ ქვეყანასთან სწორი დიპლომატიური ურთიერთობისთვის გავიღეთ ის, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ქვეყნისთვის, მისი ჯარისკაცი და ზოგ შემთხვევაში კონკრეტული ჯარისკაცების სიცოცხლე და ვიღაცების ჯანმრთელობა და დაუდექით მათ გვერდში, მიუხედავად იმისა, რომ არც ერთ 2008 წლის ომი იქნებოდა თუ 93 წლის მათი მხრიდან გავსი რამ არ ყოფილა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ეს აუცილებელი არის, რომ შეხსენებულ იქნას და ეს მე რამდენადაც მახსოვს პირველად მოხდა და ძალიან სწორად მოხდა, რომ ამ შეხსენება არის საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ არ შეიძლება გველაპარაკებოდეთ ისე რომ ამ გადაკევით ზედ და უმადურები ხართ, იმიტომ რომ რეალურად პირიქით გამოდის. რო დათვალო საქართველოს თავისი მეტი აქვს მიცემული ვიდრე მიღებული თავისი პოპულაციიდან გამომდინარე ამერიკა კაპიტალიდან გამომდინარე ამერიკისთვის რა აქვს რა ტიპის დახმარება აქვს გაწეული და ამ შემთხვევაში სამხედრო იქნება თუ სადაზვერვო და ასე შემდეგ და რა აქვს საპირწონედ მიღებული ჩვენი წილი გაცლებით დიდი არის ამაში თუ ქველმოქმედებაზე მივდივართ საერთოდ მაგას თავი დავანებაზე ერთი კაცი ყავს ქვეყანაში ვის ქველმოქმედებას გაცლებით პრო გაცლებით შეუდარება მოდი გუბაზა გავუშვით მეგობრებო გუბაზა ლაპარაკობს ქართულ კაცზე ძალიან საინტერესოა ფეკალიებით სავსე კასრი რომელსაც თავი კაცი გონია ლაპარაკობს ქოც კაცზე ანუ თითქოს ეს ის ხო არა ახალი გადაცემა იმისი და არა ეგ არ არის უყურე მან გავუშვით გურული სიმღერა გურული სიმღერა არის ტექსტი არის ასე კაცი რომ დაძაბუნდება ხალხს და გაღარიბდება დებილო გაღარიბდება აი ეს არის ტიპური გაღარიბდება ხოცი მამაკაც მამრი მამაკაცი პატრიოტის როგორია ხოცი მამაკაც რომელიც თვლის რომ ქართველობა არის რომ ხალხს ჩაგრავ ხალის ხარჯზე ცხოვრობ გაშვებული ცოლების და ქალიშვილების ხარჯზე ცხოვრობენ თან ეშინიათ გათხოვებას ხო ნუ ეს ფეკალიებით სავსე მასა შიშის ფორმულა ადამიანი რომელიც ყველა შესაძლო პრობლემის წინაშე რომ დადგა გაქრა ამაში ამხილა ვითომ თანაგუნდელმა რომელიც ასევე არ გამოიჩევა სიმამაცი მელიამ ყველა შესაძლო სიტუაციაში გაქრიო ადამიანი რომელიც ჩარაწერიდან ვიცის ოცნებობს რომ კოსმოსში გაფრინდეს მილიონი აიღოს ოღონდ რა თქმა უნდა რის ხარჯზე არავინ არ იცის ადამიანი ბინძური ენის პატრონი ბინძური აზროვნების მქონე ადამიანი რომელიც არ არის კაცი არა კაცია ადამიანი რომელიც პანჩურებით დედის გინებით გააგდეს პარლამენტის დარბაზიდან აი პირდაპირ პანჩურებს ურტყავდა ხალხი და დასაგინებდა პირში და გაიძუხნა და როგორც რაღაცა ჩმორი ისე გაიპარა რა. აი ეს ადამიანი ერთ მნიშვნელოვან იმას ჩაანამატებას გავაკეთებდი ბუფეტის საჭმლის ტალონებზე დახურდავებული ღირსება კიდე განსაკუთრებული საკეთება. აი ეს ადამიანი რომელსაც 9 პირი აქვს და 9 ადგილი და ეს ადამიანი კატლეტის მონა ეს მაიმუნი ეს ფეკალებით სავსე კასრი ლაპარაკობს ქართული ოცნების მომხრე კაცებზე როგორც აი ესეთებზე როგორც ლაპარაკობს. ანუ ტიპი ხო არის რომელსაც მართლა ყიამყარალობის და სიძულვილის და ცენზურა ცენზურა აი просто ხანდახან არ შეიძლება ცენზურის დაცვით ილაპარაკო ამ ტიპზე რა ანუ აი მოდი რო დავაწმინდაოთ საუბარი თულია აი ბოროტების და სიძულვილის და გესლის გარდა ხო არ ბოროტება ბოროტება ნუ მაგარი კატეგორია თავის კალიბრის კაცო დედლური პორჭყნა რა თვითონ ვიღაცები ეს მე შემხვდა ვიდეო ჯერ უკვე იმას შემზარა რომ ეს და ეს პატარა გულბოზი იჯდნენ ერთად
ხო, კაი. ერთ კადრში უკვე ძალიან შემზარავი იყო ეს ორი თაობის და? გენეტიკურად ღირსება აღარილი ბიჭო ის გენში ღირსების უქონლობა თუ შეიძლებოდა ყოფილიყო ეგ არ ვიცოდი ეგეთი რაღაც და გუბაზე ის სინიორი დიდი გულბოზე ამბობს რომ სახარებაში ვარისო აცხოვარი ამბობსო რომ იყვარდესო პერიცკიო შენი და აი ამას ვარ თვალისწინებენ ეს ბიჭო ეს ანუ კაცი რომელსაც გესლის და იმის მეტი თხევის მეტი სიძულვის თხევის მე არ ვიცი რა მეც გავაკეთე კომენტარს ხო, თქვენ რომ დაასრულებთ ესე იგი ამაზე საუბარი ოღონდ მე გუბაზეზე არ მინდა კომენტარის გუბაზია თუ გუბაზე ერთ გუბაზე გუბაზე არა გასაგებია გუბაზე მე მგონი გუბაზიზე არ არის სწორი გუბაზე მალხაზიზე ხო არა გუბაზიკოზე შუაკვეცადია გუბაზიკოზე სახე გუბაზიკოზე ნუ რამშობა ხო მოკლედ რა მე მინდა ერთო კონცეპტუალურ საკითხს შევეხო რომელიც არის აი 90-იანების შემდეგ ეს თქვათ ნარატივი არსებობს ლიბერალებში რომ ქართული ეკონომიკა გადაარჩინეს ქალებმა რაც ერთი მხრივ არის მართალი რა თქმა უნდა და მაგრამ ამის საპირწონო იმიტომ რომ ქალებმა გახსნეს იმ დროს კიოსკები ბუთკები ერთ წუთით კიოსკები ბუთკები წავიდნენ უცხოეთში ეს პირადი გზავნილები იყო ძალიან დიდი მათი ხვედრილი ეკონომიკაში და ასე შემდეგ მაგრამ შენ როდესაც საუბრობ ქართველ ქალზე როგორც შრომელზე და გმირზე იმ კონტექსტში რომ ქართველი კაცი არის უქნარა და აი ესე ცოლი ყავს გაშვებული კი ვიღაცები არიან გარკვეული კატეგორია ადამიანების ერთეულები მაგრამ არა მარტო გუბაზზე არ ვამბობ მე ზოგადად ამ დისკურსს ვაკომენტარებ როდესაც ამ კონტექსტში ახსენებ ქართულ ქალს და იმას რომ ესე იგი ამის საპირწონედ ქართული კაცი არის უქნარა ის უნდა გავიხსენოთ რომ თბილისელი ბიჭები რომლებმაც საერთოდ ომი არ იცოდნენ ჯინსებით წავიდნენ აფხაზეთში საომრად და რეიბანებით და სანგრებში არ წვებოდნენ ღირსების რაღაცა კონკრეტული შეგრძნების გამო და შეაკვდნენ იდეებს და ხა კაცების გმირობა არანაკლებია რა რაც გააკეთეს ბოლოს სიცოცხლე გაწირეს და ომში ჩვენი მიმართება და ჩვენი გულადობა და ჩვენი სულ სერიოზულობა არა ის ყველა მიცის რა ყველა არა გუბაზე არ ვამბობ ბიჭო გუბაზე არ ვამბობ მაინც და მაინც ეს დისკურსი ხო არსებობს რომ ხოცი არისო ეგეთიო და ნუ გაი რა ხაჯია ეს არის უკიდეგანო ხაჯი პახოდო რაღაც სტერეოტიპებს იღებს რომელიც ცდარად მაგრამ მაინც არის გავრცელებული ხო იცი შენ ვინახარ შენ წონი გაუშვი და ასე შემდეგ, ხო? ეს არის ძალიან საზიზღარი ამაზანი სტერეოტიპი და იმ სტერეოტიპებზე სპეკულირებს. ზაზა ბიბილაშვილი არის ძალიან ბიჭო, თქვენ რომ გიდევთ ეს, მე რატო არ მიდევს? არ ვიცი, ზაზა ბიბილაშვილი. აი ნახე, ზაზა ბიბილაშვილი არის ძალიან პრობლემაა. შენ არ ახარ პოლიტიკური მიმომხილველი, გაუშვით. ზუსტად რაღაც ნიუსებს და შემოხდა ერთ-ერთი ახალი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის განცხადების საცალო იყო რომ თავრობა რომ შეიძლება ჩვენ როგორც ქართულ ცნებას გავასამართლებთ ასევე ნაციონალურ მოძრაობას მე მაინტერესებს იქ იმ ადამიანების შორის რომლებიც შეიძლება ნაციონალური მოძრაობის მომხრეები იყვნენ თუ იციან რომ თავის გასასამართლებლად დგანან ქუჩაში ან იბრძვიან რეჟიმის წინააღმდეგ უკვე 13 წელია ხო ესე იგი, მე გეტყვით ტენდენციაზე. ამ ბოლო დროს გამოიკვეთა ტენდენცია, როდესაც მიშისტებს ქუჩაში ძუყნიან. ოღონდ ძუყნიან სხვა მიშისტები. ანუ ნეო მიშისტები ძუყნიან ძველ მიშისტებს. ზუსტად ეხლა არის ძალიან კარგი მემი რო იყო. ახლა არ მოგწონთ სააკაშვილი ხო გახსოვს და პლაკატებიც დაუხიეს ვიღაცებმა, დედა აგინეს და ასე შემდეგ. მან თავარ აბსურდულობაზე აკეთებ კომენტარს. ეს პატარას ვიტყვი. მეგობრებო მე მესმის ის რომ ბოლო ისი ამხრალდა მიშა რომ შეუძლებელია თქვენც კი აი ნეომიშისტები რომ ხართ მიშას არ გაემიჯოთ მაგრამ არ გამოვა ესე იგი არის ერთიანი დიდი მიშისტური სხეული რომელსაც უბრალოდ ვერ მოკვეთავ არც ვერ ფეხს გულს რა ვიცი ვერ მოკვეთა არ გამოვა არ შეიძლება ასეთი რაღაცის გაკეთება ხო და მან ყველაზე სასაცილო მომენტი
ტრაგიკულს აღარ ვამბობ, იმიტომ რომ მეცარიელი კომედია არის ის ადამიანები, ვინც დაიწყეს მაგალითად საუბარი იმაზე, რომ არ შეიძლება აქ მიშას პლაკატები და აბა გადადით თქვენ უკანა პლანზე და წინ გამოიყვანეთ ეს ფსევდო მათი თქმით არსებული პოლიტპატიმრების პოსტერები და ასე შემდეგ. ესენი არიან ადამიანები, ვინც კაი გაყევი ლოგიკაში დავუშვათ, ამბობენ რომ მინე ნაცებს არ მიცეს ხმა, მაგრამ მიცეს რაც ჩრდილოვან ნაცებს, სამხრეთ ნაცებს. ან ლელო მოხაზეს, ან ის მოხაზეს, რა ქვია, ახალი, ნეონაცები. ან გახალია, ნეონაცები. სხვა ის არ არის მათ, ხო? ან გახალი. ერთად. უყურე გახალი. ამ ყველაფრიდან ზატო გახარია გშენ პირველი ახშენია პოზიციიდან თუ მიშა არის პრობლემა. გვარამია, რომელიც იყო ერთ-ერთი საყრდენი და დღემდე რჩება. მელია, რომელიც იყო ერთ-ერთი საყრდენი და დღემდე რჩება. გახარია, რომელიც უშუალოდ ნაცებისთვის მოღვაწე ბოლო პერიოდში ქართულ ოცნების რიგებში და შემდეგ უკვე იქიდან მოღალატეობრივად წასული ამაში გამოჯერილი არაერთხელ ხაზარაძე, რომელიც აგრეთვე არაფრით არ განსხვავდება და პირდაპირ არის შერწყმული ნაციზმის იდეოლოგიასთან, ამებს მიშას პლაკატი მოაშორე და всё, დამთავრდება, ხო? ეს მისაღებია. უყურე ჩვენ ხელისუფლების რევოლუციურ სცენარში შეცვლა გვინდა, უბრალოდ მიშას პლაკატით არ გვინდა. ჩვენ გვინდა მიშას პარტია არის. ვიღაცა კომედი შოუს ტიპის პლაკატით, რომელიც სკოლაში შევარდა და ბავშვებს ეუბნება რევოლუციაზე წამოდი მოლოტოვებმა გასვა. კომედი შოუს, რომელიც მას პოპულარობა მოიპოვა არხზე, რომელიც მიშასია. რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი იქ მიდის. ვისაც ხელს არ დაადებ, გვარამიას პოპულარობა, რომელიც მიშამ შექმნა, ხაზარაძე, რომელიც მიშას ბიზნესმენი იყო და მორკლებით მოყავდათ დანაშაულებრივი სესხის გასაფორმებლად, კაბალური სესხების გასაფორმებლად მიშას პროკურატურას ყველაფერი მიშასთან მიდის. ოღონდ მაგის სურათი არ გვინდა. ამ შემთხვევაში ნინია კაკაბაძე ამბობს ეს არ არსებული ბატონი სამნინიაზე გადავალ. ამ შემთხვევაში ეს არ არსებული ბატონი. გამოდის რომ ამბობს თავის პონჩის სწორს. იმიტომ რომ იმაზე გამოდიოდი და შენ ხელისუფლების რევოლუციურ ცვლილება გინდოდეს და ოპოზიციის მოყვანა და თან იმას ამბობდე რომ ეხა მიშა არ მინდა და მიშა უნდა გავასწავლო, ვის ატყუებ? გავუშვათ ლინია 7 ნოემბერი, როდესაც მოხდა და ტელეკომპანია იმედში, როდესაც შევიდა მაშინდელი სპეციალური დანიშნულების რაზმი, რუსთავი 2-ის თანამშრომლების უმეტესობა იდგა ტელეკომპანია არ არის ეგრეთ. ტყუილი ერთი კადრი არ არის. და ისინი სოლიდარობას უცხადებდნენ. ერთი წუთით გავთიშოთ, ერთი წუთით. ჯერესერთი რო ტყუილია, მაგრამ სიმართლე რო იყოს რა მერე. არა, ერთი წუთი დარბეული მეჩი ნანუკა არ შევიდა, არ ჩაიგდეს ხელში. თუ იდგნენ უარესი, მაგრამ არ იდგნენ. იცი რატო იდგნენ? ნანუკა ზერავდა რა. კი, იცი რატო იდგნენ, რომ გამოიყვანენ ესე ამათ და ჩვენ შევარდებით. სიამოვნებით შევიდა. ანუ ნანუკა იქ არ ყოფილა, მაგრამ თუ იქნება მარტო იმიტომ ყველაზე დიდი კაბინეტი შეერჩია, რომელი იყო. გაიარა, გამოიარა. ნანუკა სათამაშო გამოუშვეს. და მაშინ კოლოსალურად დიდი თანხა. ბიჭო, იყო როგორი უაზრო დიქტატურა იცი? ნანუკას დიქტატურა. მაიმუნებს რო იარაღი მისე რეინჯები დარბოდნენ ქალაქში კოდუები. კოდუები, ახალაიები და ლინუკა ნანუკა სათამაშო და გიორგი არველაძე ხილების პერედოზი ალაგებდა. არა, დიმა ქიტოშვილი გაგიგიათ ეგეთი არ სახელი მაგრამ ეცნობა. ვიც ალაგებდა კომისიაზე ლაპარაკობენ ხშირად რომ დიმა ქიტოშვილი იყო კომუნიკაციების უფროსი. მე ვიძახი ციხეში მეგობრებო რომ დიმა ქიტოშვილი დაიჭირეს, მოიყვანეს დიმა, მალე გაუშვეს, გაფწხნეს. ეგ დიმა იყო იმისი რთველის გენერალი. პროკურორი, გენპროკურორი რო იყო ჩვენი. ფუ მაგ ოქროაშვილის სახელი რო დაგავიწყდა. კაი არის. ხო. მაგის მარჯვენა ხელი. და მაგას იყო მომგვარებელი. ეხლა რეალურ ამბავს გიყვებით ციხის ისტორიას. ბადრაგები იცინიან რაღაცაზე და რაზე იცინიან, ხო, მე ხო მზივარ და უყურებ რა, მეტად გამოსტილი იყო და მოიყვანე ჯერ ტიროდა, ნუ გასაგებია რომ ტირი არ მოგწონს ციხე და შეიძლება იტირო, ამაში პრობლემა არ არის. მაგრამ მე პლასმასის მისკაში რომ ბალანდა ჩაუსხეს, თეფშები არ იქნება, ფაიფურის თეფშებს ითხოვდა ციხეზე. იქ ციხეზე მე-6-ში დედაშვილს რო არ ეყვას და დასინოდნენ ძალიან რა.
ხო და ნუ ეგ არია, კარგი. გავუშვათ, აბა კაკო ბობოხიძე გავუშვა? არა. გივით არგამაძე? გივია ძმარი, გივია სერი. ჟურნალისტი ცემენ პოლიცია არ მოვიდეს, ვიღაცა ჩავზონ ციხეში ტყუილა უბრალოდ. ვერ ვიგებ და არ გავუშვათ, არა. გაიგეთ? ბიჭო, ერთი წუთი. ამას თარჯიმანი ჭირდება. ნაცებს მინდა მიუმართო. სურდო პერიოდი საერთოდ. ერთი წუთი. ნაცებს მინდა მიუმართო, რომ არასწორი ნუტრიციოლოგი ყავ თუ დიეტოლოგი არასწორად ხდები. ანუ კუნთურ მასასაც კარგავ. მართლა მართლა თავი ეძება თუ რა? არა, ჩამოწელილია. არა, ბიჭო, კუნთურ მასასაც კარგავენ და ეგ არ ნიშნავს დაკლებას. თქვენ უნდა დაიკლოთ ცხიმის ხარჯზე. გიგი უგულავაც, ისიც დარჩენილები არიან რაღაცა და ხერხემალი და თავი. მე არ ვერ ხსენ. სერიოზულად, არასწორად მიხსენი ზუსტად რას ნიშნავს ეს? ბიჭო, რას ნიშნავს და შენ როდესაც ხარ კალორიულ დეფიციტზე, ამათ რაღაცა ძველი მეთოდებია, ხო, დიეტოლოგი და კუჭის კომპოსტოს ნახარს ხო, და რაღაც ეგეთები და ცხიმი თავარი არის შენ დაიკლო ცხიმი. ცხიმთან ცხიმს იტოვებენ, ცხიმი რჩება, მაგრამ კუნთური მასის ხარჯზე ხდებიან და ეს არის არასწორი და მე ეს არის ეგ შენ დააგვიხვდი ხო? რა თქმა უნდა, ეს გიგი უგულავა, ისე ანუ გოიმები ხართ, რაც ერთი ვაფშე ნებისმიერი, ვაფშე არ გინდათ ბევრი ფულის გადახდა, კარგ ნუტრიციოლოგი, ნებისმიერი ფიტნეს ტრენერი ChatGPT-ს ხო უკეთეს შემასაძლებელი. ხო, უკეთეს დიეტას დაგიწერს და ამ კაციდან არის ეს ხო? მეტი არაფერი. იბადო, გრიგოლ გეგელია, ჩემი ძმა და მეგობარი გრიგოლ გეგელიას გარეშე. ჩვენთან არის მოსული სტუდიაში. შემოდი გრიგოლ. რა თქმა უნდა, პასუხი არის ხელისუფლების შეცვლა. სწრაფად, რაც შევა დაუყოვნებლივ, იმიტომ რომ ამ ხელისუფლების პირობებში ქართული არ გადარჩება. ვერაფერი ქართული ვერ გაიხარებს. ბიჭო, მენა ბრინკა, კაც. აი მენა კაცი. ყველა მაგარი დაუყოვნებ, ანუ ხვალ რომ მოხდეს, უკვე აღარ ვარ. დაგვიანებულია. ხვალ დაგვიანებულია. ბუკვალნა ხვალ რომ მოხდეს, ბუკვალურად ხვალ რომ მოხდეს შეცვლა და ეს მოვიდეს. არ მიიღებს, არ მინდაო იტყვის. ეხლა დაუყოვნებლე. ეთერიდან. ეთერს გაწყვეტ და უნდა ჩაჯდეს სავარძელში. აი თქვათ ერთ კვირაში უკვე всё, აღარ უნდა არის. ირაკლი კობახიძე და თქვათ მამუკამდინარაძე უყურებენ ამის ეთერს და აუ всё, დაუყოვნებლე. და ვინ თქვა? გრიგოლ მივდივარ, გრიგოლ გეგელი ამბობს, მივდივარ. აუ ბიჭო, გრიგოლ გეგელიას არ შეიძლება რომ შეუტიო, შეუღრინო. ბრინკა არის ჩვეულებრივი. თეიმურაზია ჯაყოდა. ხო და უკვე თეიმურას ხიდის თავი უკვე კარგად ჟღერს და რაც ჯაყობდა არ ყვა ის და ბრინკა. ბიჭო, მე მაინც აიტეთებ. არა, ნახეთ მარტო თეიმურაზი. უკვე ხო ხდები რომელიც. ხო, მაგრამ ბრინკა არ არის კარგი. მე მოჯამაგირეთ რომ დაუდგა თავის ცოლის გამბახებელს. ხო. კაი ტიპია რა. ოღონდ ამდენი განათლება არ ამგონია რომ ქონდეს ვიდრე თეიმურას რო ქონდა. ბიჭო, არა, ამასაც არა. ხო, მაშინ ზუსტად ეგ. აი, რასაც ვამბობ, მართლა გამუბედურს განათლება. ხო, მაშინ ბრინკა. რა გაი დაგაზედება მართლა გამუბედურს. აი, ესეთი ვარ. მართლა გამუბედურს განათლება. ხო, მაგრამ მე მახსოვს ძლიერად იყენებს. მე მახსოვს უკვდავი სპექტაკლი, თქვენ არ აგაქვთ ნახე ალბათ ეგ სპექტაკლი, ჯაკოს ხიზნები, სადაც ბატონი გალობლიშვილი, აი ესე მოიხსენიებდი, დიდი არტისტი თამაშობდა და მიუხედავად იმისა, რომ ბრინკა ხო არ არის ხუთადებით რომ, მაგრამ ისე კარგად თამაშობდა, რომ აი შტაბეჭდილების ქვეშა ვარ რა, ნაწარმოებში ესეთი რაღაცა აი დიდი სახე განასახიერა და ეგეც კი მენანება აი შმორის. სხვა შორის თანამედროვე ეკრანიზაცია მე ძალიან მიყვარდა რა, ჯაყოს ხიზნები ან ძალიან კარგი წასაკითხი იყო და ესეთი არა თანამედროვე ეკრანიზაცია მე რას მაგ ნანახი სასაცილო არა ზაზა ბურჭულაძე არა ეგ სასაცილო არა ანუ ნახე საჭიროა რა თანამედროვე ეკრანიზაცია თქო და გრიგოლა ხო გაუწიე გეგელია და გამოვიყვანოთ ლევოდან და გადავიყვანოთ კინოში. შეიცვალოს პროფესია და წავიდეს კინოში, დიდ კინოში. სუჩმორების როლებზე. არა, ხაბე ვერ ხაბე. ტაიპკასტები ხო არა რა? აი ჯაყო ვინ უნდა იყოს? ხაბე. არა. ხაბე ვერ იქნება ჯაყო. მოიცადე. ჯაყო შეიძლება მელია იყოს. პიერ პაულო პაზოლინი იღებდა. დიდი ტიპია რა. პიერ პაულო პაზოლინის გაზაგების სტილი იყო, რომ დიდ სახეობურ ოსტატობას ხშირად არ აქცევდა ყურადღებას, იმიტომ რომ კინო უნდა იყოს რეჟისორის. მუსიკაც არ ქონდა სხვათა შორის. და სახეობების დიდად ყავდა, მაგრამ სხვანაირად კი არა და ჯაყო ვინ უნდა იყოს. ეგ პაზოლინის სისტემით გადავიღოთ მიუშვათ და ინსტინქტურად რასაც გააკეთებ. ჯაყო არის ძალაუფლების ზენდის მიშა. იდეალური ჯაყოა.
ყველაზე გასწრებული ისე ხო, ყველაზე ხარბილოს, ყველაზე დაკაიფებული როცა იყო. მაგრამ ჯაყო მაინც გარკვეულ გამბედაობის მქონე იყო. კი, არა, ჯაყო მე შესრულებელია. ეს სხვისოლებთან სააკაშვილი გამბედაობის მარგო ვინ უნდა იყოს? მარგოს როლზე ძალიან მარგოს როლზე დიდი კასტინგი. ხო და ვინ უნდა იყოს? არ მინახეთ ეს მე სხვა შორის ყველაზე იაფად ის მსახიობი შეერჩო, რომელიც მარტო ტელეფონზე დათანხმდება და ჰონორარის ხარენდობა, ამიტომ შეიძლება დიდი მადლობა მეგობრებო, ჩვენ გადავდივართ მარგოს კასტინგის განხილვაზე. ტელეფონზე iPhone-ს გულისხმობ და არა BlackBerry. ჩვენ გადავდივართ მარგოს მე კასტინგზე. იმ პერიოდის კონტექსტებით გელაპარაკი. ხო, მარგოს კასტინგი გამოაგზავნეთ ისე ნაქვია, კარგად გზარდებოდეთ, ყველაფერი კარგად ხვალამდე. აი გრიგოლ. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნთქონ თქვენი კვამლი.